Morgi akcija aris mtavrobastan archi Khabadzis rezidentsiastan amjerat Shuakhevis mosakhleoba sheikriba. Sopel Makhalakidzeebshi mtsovroblebi itkhoven khelisuflebam sopeli geologiurat sheistsalos da daskunebis saphudzvelze shesabamisad imokmedos. Adgilobrebi amtkitseben rom mas shemdeg rats sopelshi Shuakhevisis mshenebloba daiqo ganvitarda metsquli protsesebi dazienda satskhovrebeli sakhlebi da tskhovreba sakhipato gakhda. Mative ganzkhadabit kompaniam samshoebi ise daiqo rom geologiuri kulebebi ar utsarmo Metits. Compania Gasts, the Helshakulabit, Gatfalis in a Bulisamusha Bis Mashtabs, the Artspiro Basasulabs, all Turat, Shiamutsmo Sopel Shar Sabulim Gomareoba. Agnishamedrom Hod, Zeda Pirula di Reben, Potops, Romis, Sapuzos, Serenrom, such horrible Sakhlebs, Zarebi to Damets, Lisakan in Akotabi, Hesism Shenablobit Haradis Kamutro, Chemis Akutreba, Tlan Dangrevia. Romanits, Arakum de Vareba, Arts Remonts, Arts Raimes, Samushaevs. Ბედარწმუნებული ვარ რომ ეს სახლი დაინგრა იმენ ყოველ შემთხვევაში აი მიზეზის გამო შენებლობის გამო რატომ და არის რა ქვია თანამ მონაწილე თანამ მოსწრე რომ როცა ინგრეოდა სახლი და ამ დროს ესე იგი რახმა ქონდა ბიძგებს და რა ესე იგი სახლი ექანებოდაო საუკუნების განმავლობაში არავის რა ახსოვს ეხლა განვითარდა იქ მეწყვილი პროცესებიდან როცა ეს პროექტი დგებოდა მაშინ გეოლოგიის დეპარტამენტის თავმჯდომარე ქარერთხებს ზანებოდა ბატონი ტარიელ ტუსკია ხეობა განლაგებული არის სოფელი ციცაბო ფერდობებზე და იქ საერთოდ დაუშვებელი იყო გვირაბის გაყვანა თუ გვირაბი უნდა გასულიყო მაშინ როცა ხელი იქნება ხელშეკრულებაზე ხელი მოწელი მაშინ ითქვა რომ გავიდა და მხოლოდ ბურღვითი სამშვები უნდა ჩატარებულიყო და არა ფეთქებები გვირაბი ესე იგი პირდაპირ იქ არის მანძილი კილომეტრი 400 ხო და ესე იგი ამ მთის ქვეშე წყლები რომ რაც შეიძლება მეტი შეეგროვინათ აიღეს და გვირაბი შემოუხვიეს სპეციალურად მანძილი გაზარდეს 4 კილომეტრით უფრო ზევით როცა ჩვენ მემორანდუმს მოაწერეთ ხელი 6 ადამიანი ვიყავით ხო იქ უამრავი პუნქტი იყო გათვალისწინებული ყოველ თვეში ერთხელ მაინც სამუშაო შეხვედრა თან და თან მოხდა დისტანცირება ჩვენსა და მათ შორის ჩვენ მიმართავთ საქართველოს ხელისუფლებას მიმართავთ აჭარის ხელისუფლებას ვინაიდან მოსახლეობის მოთხოვნა არის სავსებით სამართლიანი მოსახლეობა ითხოვს იმას, რაც მათ კანონით ეკუთვნით. როდესაც აი ესეთი სამუშაოები ტარდება, კომპანია ვალდებულია ჩაატაროს დამოუკიდებელი არამედ მათ მიერ დაკვეთილი გეოლოგიური დეტალური შესწავლა, რამდენად საფრთხე შემცვლელია დღეს ან ხვალ შეიძლება იყოს იქ ეს სამუშაოები, რომელიც ტარდება. ეს არაფერი არ ჩაუტარებია კომპანიას. ხოხის მუნიციპალიტეტმა გუშინ მოგწია და წერილი განმეტოდა სამართლოს, რომ ქმნის კომისიას და კომისიის ჩართულიდან იყოს როგორც განმეტოდა სამართლოს ძეთაბანის სპეციალისტებს სხვა უწყებებიდან. Process დაძრული იყო სამუშაოები ამ იმართულები და მათ მიმოთხოვნების განსახილველად დაწყებული იყო. არ ვიცი ხეს გადასწყვეტა მოსახლეობამ ჩანს ძალიან სოფლის რომ აქცია მაინც უნდა ჩაეტარებია, თუმცა რაც გადაწყვეტილება ქონდა მიღებული რომ დამატებით შესწავლა და მათ მიმოთხოვნები დარევიზირებული იყო ეგრე რომ ვთქვა, ამ პროცესში ჩვენ გავაგზავნეთ.